ყველა მენეჯერისთვის მნიშვნელოვანია იცოდეს მისი კომპანიის მიმდინარე მაჩვენებლები. სრული სურათის დასანახად კი საჭიროა ინფორმატიული ანგარიშგებები. ბალანსში პირველივე გვერდიდან დაინახავთ კომპანიის საკვანძო მონაცემებს, ხარჯები და ფულადი სახსრების დინამიკა, ფული ბანკში და სალაროში, დავალიანებები და მოთხოვნები ყველაზე მსხვილ დებიტორებთან და კრედიტორებთან. პროგრამას გააჩნია 40 მეტი ფინანსური და მენეჯერული ანგარიშგება, მათ შორის დეკლარირების დამხმარე რეპორტები. ბალანსში სხვა ძირითად რეპორტებთან ერთად ავტომატურად ფორმირდება ფულადი სახსრების მოძრაობის ანგარიშგება. მონაცემთა ანალიზისთვის შესაძლებელია შემოსავლებისა და ხარჯების დაძვრილებითი რეპორტის ამოღებაც. ანგარიშგებები წარმოდგენილია ცხრილური და გრაფიკული ფორმებით. შეგიძლია დააკორექტიროთ არსებული რეპორტები ან შექმნათ მათი ახალი ვარიანტები. გაფილტროთ ინფორმაცია, მონიშნოთ ველები სასურველი ლოგიკით, შეუცვალოთ ფორმატირება ტექსტებს. პროგრამიდანვე შესაძლებელია გააგზავნოთ შექმნილი ანგარიშგებები სხვადასხვა ადრესატებთან, ავტომატურად სასურველი პერიოდულობით. მრავალფეროვანი ანგარიშგებების მეშვეობით ბალანსი გაძლევს საშუალებას მიიღოთ სწორი და დროული მენეჯერული გადაწყვეტილებები.